მოგესალმებით, მე ვარ სალომე ზურაბიშვილი და წარმოგიდგენთ გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის ყოველკვირეულ რუბრიკას ბიზნესსა და ევროკავშირზე საუბრები, რომელიც დაფინანსებულია შვედეთის მიერ. მარტის თვეში ვაგრძელებთ ქალთა გაძლიერებაზე საუბარს. დღევანდელი გადაცემის ფარგლებში კი შევეხებით ხელოვნური ინტელექტის საკითხს და შევაფასებთ მის როლს გენდერული თანასწორობის მიღწევაში. 2024 წლის ივნისში ხელოვნური ინტელექტის მმართველობის და გლობალურმა ცენტრმა პასუხისმგებლიანი ხელოვნური ინტელექტის გლობალური ინდექსი გამოაქვეყნა. ეს არის მსოფლიოში პირველი ინდექსი, რომელიც პასუხისმგებლიანი ხელოვნური ინტელექტის საზომ ინდიკატორებს ადგენს და მსოფლიოში მის მდგომარეობას აფასებს. ინდექსმა 138 ქვეყანა დაფარა, მათ შორის საქართველო, რომელმაც 100 ქულიდან 17.83 მეასედი აიღო და რეიტინგში მესამოცე ადგილი დაიკავა. ინდექსის შეფასება გენდერული თანასწორობის და AI-ს საკითხსაც შეეხო. სამი ძირითადი მიმართულებით: საკანონმდებლო ჩარჩოს არსებობა, მთავრობის მხრიდან გადადგმული ნაბიჯები და კერძო სუბიექტების მხრიდან გადადგმული ნაბიჯები. სამივე მიმართულებით შემფასებელმა ორგანიზაციამ საქართველოში აღნიშნულის არსებობასთან დაკავშირებით ინფორმაცია თუ მტკიცებულებები ვერ მოიპოვა. ხელოვნურ ინტელექტს შეუძლია მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს გენდერული მიკერძოების დაძლევაში, გენდერული ძალადობის პრევენციასა და აღმოფხვრაში, ქალთა მიმართ უთანასწორო მოპყრობის იდენტიფიცირების და აღმოფხვრაში. თუმცა თუ AI-ს განვითარებას სათანადო ყურადღებას არ მივაქცევთ, მას შეუძლია უფრო გაამწვავოს გენდერული დისკრიმინაცია და გაამყაროს გენდერული სტერეოტიპები. სწორედ გენდერული თანასწორობის მიღწევაში AI-ს როლზე და ამ მიმართულებით ევროკავშირის ქვეყნებსა თუ საქართველოში არსებულ კარგ პრაქტიკაზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად: ანა ლობჟანიძე, გაეროს განვითარების პროგრამის გენდერის მრჩეველი და ქეთევან დოლაკიძე, კომპანია კვანტორი ჯორჯია საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი გვერთვებიან ჩვენ გადაცემაში. ანა, ქეთი, დიდი მადლობა, რომ დღეს შემოგვიერთდით და ძალიან საინტერესო თემას დაუთმობთ ჩვენს ეთერს. ანა, თქვენთან გადმოვალ პირველი კითხვით, რადგანაც მიმოხილვაში ვახსენეთ, რომ გენდერული თანასწორობის მიმართულებით ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ხელოვნურ ინტელექტს, შეუძლია რომ დაგვეხმაროს გენდერული თანასწორობის მიღწევაში, თუმცა AI-ს განვითარებასთან ერთად ძალიან ბევრი რისკის წინაშე დავდექით სწორედ გენდერული თანასწორობის საკითხის მიმართულებით. აი ამ თემაზე რომ ცოტა უფრო მეტად მოგვიყვეთ, რა შესაძლებლობებს ქმნის AI და ასევე რა გამოწვევებს ხედავთ? მოგესალმებით, მადლობა შეკითხვისთვის. ესე იგი, ხელოვნური ინტელექტის განვითარებას შესაძლებელია მოჰყვეს როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი გავლენები და დღეს სწორედ ამ ორ მიმართულებაზე იმედია მოგვეცემა შესაძლებლობა, რომ ჩავშალოთ კარგად. იმისათვის, რომ ხელოვნური ინტელექტი დაგვეხმაროს გენდერული თანასწორობის მიღწევაში, საჭიროა მისი ეთიკური გამოყენება პირველ რიგში, მათ შორის გენდერულად სეგრეგირებული მონაცემის შეგროვება და მათ შორის ინკლუზიური, მრავალფეროვანი და ზოგადად მონაწილეობითი პროცესები ამ ტექნოლოგიური განვითარების პროცესში იმიტომ რომ როგორც უკვე აღვნიშნე, ამან შეიძლება დააჩქაროს გენდერული თანასწორობის მიღწევა, ან შეიძლება პირიქით ხელი შეუშალოს მის მიღწევას. ორგანიზაციების დონეზე ძალიან კარგი მაგალითი არის, როდესაც შიგნით ორგანიზაციები თავად იყენებენ ხელოვნურ ინტელექტს როგორც განვითარების შესაძლებლობას. იქნება ეს მაგალითად სახელფასო სხვაობის აღმოფხვრა და ზოგადად ნახვა, რა მდგომარეობაში არის ორგანიზაცია ამ მიმართულებით, ასევე იქნება ეს მონაცემების შეგროვება, მეთოდოლოგიების დახვეწა და ანალიზი, თუ სხვადასხვა დისკრიმინაციული პრაქტიკების აღმოჩენა, ესე რომ ვთქვათ, ხო? რაც შეეხება უფრო რაღაცა ზოგად დონეზე, თუნდაც სერვისების დახვეწის თვალსაზრისით, ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეიძლება ითამაშოს ხელოვნურმა ინტელექტმა, მაგალითად ჯანდაცვის, განათლების და ფინანსების მისაწვდომობის კუთხით. ხელოვნურ ინტელექტს აქვს როგორც შესაძლებლობები, ასევე რისკები. რა თქმა უნდა, გამოწვევები. და ამ მიმართულებით, მაგალითად, გამოწვევად შეგვიძლია მივიჩნიოთ ის ფაქტი, რომ დღეს ხელოვნური ინტელექტის მკვლევართა მხოლოდ 18% არის ქალი. და software, ანუ პროფესიული პროგრამული უზრუნველყოფის პროგრამულ უზრუნველყოფაში ჩართულია ქალების მხოლოდ 6%. ასევე გზაში ვნახულობდი, რამდენი ქალი იყენებს ხელოვნურ ინტელექტს, ისევ ChatGPT-ს ვკითხე და ესეთი პასუხი მითხრა, რომ მხოლოდ 40%. ეს გლობალური და არა საქართველოს მასშტაბით. საქართველოში ტექნოლოგიურ ინდუსტრიაში არის ჩართული ქალების მხოლოდ 12%. და ეს მონაცემები უკვე გვაძლევს გარკვეულ სურათს იმის შესახებ, რომ ეს სფერო ისევ კაცებით დომინირებულია. ისევ კაცებს აქვთ წვდომა უფრო მეტად ვიდრე ქალებს, ტექნოლოგიურ, ესე ვთქვათ, განვითარების სხვადასხვა შესაძლებლობებზე, რაც შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, ითარგმნება ჩვენთვის უფლებადამცველებისთვის, ისევ ადამიანის უფლებებში, ხო? რა თქმა უნდა და ერთს ძალიან მოკლედ დავამატებ, ალბათ მაყურებლისთვის მნიშვნელოვანია დააკავშიროს ერთმანეთთან, რატო ვსაუბრობთ ქალების მონაწილეობაზე, ზოგადად ხელოვნური ინტელექტის განვითარების სფეროში. ეს დიდწილად დაკავშირებულია ისევ გენდერულ ნორმებთან და როლებთან, ასევე აღზრდის სისტემასთან და გენდერულად სეგრეგირებულ პროფესიებთან. დღეს საქართველოში კვლავ რჩება პროფესიები, რომელსაც ვეძახით ქალურ და კაცურ პროფესიებს, და ასევე ამას უდიდესი წვლილი და კავშირი აქვს მაგალითად STEM-თან დაკავშირებულ სფეროებზე, რაც თავისთავად უკავშირდება ტექნოლოგიურ განვითარებას და შესაძლებლობებსაც და STEM-ი იგივე მათემატიკა, ინჟინერია, ტექნოლოგია და მეცნიერება. მართალია ბოლო დროს გაიზარდა გოგოების მონაწილეობა STEM-ში, თუმცა ეს არის სადღაც 38% საქართველოს მაგალითზე, მაგრამ ანუ დიდი სურათი გვაძლევს იმის დაკვირვების და ანალიზის საშუალებას, რომ ძალიან კომპლექსური მიდგომა არის საჭირო იმისთვის, რომ თანაბარი შესაძლებლობები და არჩევანი ჰქონდეთ გოგოებს და ბიჭებს საქართველოში. და ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს მათ შორის ბიზნეს სექტორს იმისთვის, რომ ხელი შეუწყოს სწორედ ამ თანასწორობის მიღწევას, თუნდაც STEM პროფესიებში და გადავინაცვლებ ქეთისთან, კვანტორის შევეხოთ მის საქმიანობას, უფრო მეტი რო გვიამბოთ საქმიანობასთან დაკავშირებით და ასევე ხელოვნური ინტელექტის გამოყენების დროს გენდერულ საკითხებს კონკრეტულად როგორ იყენებთ, როგორ მართავთ რისკებს ამასთან დაკავშირებით. პირველ რიგში მოგესალმებით, სალომე, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები სტუმარს და ყველას, აბსოლუტურად ყველა ქალბატონს და ასევე აბსოლუტურად ყველა მოსახლეს მთელი მსოფლიოს მიულოცავ ამ მარტის თვეს, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ ქალების გაძლიერებასთან დაკავშირებული, ეს არის შეხსენება იმის შესახებ, თუ რამხელა ბრძოლა დაჭირდათ ქალებს იმისთვის, რომ მოსულიყავით იმ მდგომარეობამდე, თანასწორობის იმ მდგომარეობამდე, რომელიც არ არის, რა თქმა უნდა, ბოლომდე სამართლიანი, თუმცა გვაქვს. ამ ეტაპზე ვისაუბრებ ჩემს კომპანიაზე. ჩვენი კომპანია 2019 წლიდან არის საქართველოში. ის არის საერთაშორისო ამერიკული კომპანიის წარმომადგენლობა. ეს არის ინოვაციების და ტექნოლოგიების მიმართულებით პროგრამული უზრუნველყოფის მომსახურების მიმწოდებელი კომპანია, რომელიც ძირითადად საქმიანობს თანამშრომლობს ბიოფარმაცევტულ და ჯანდაცვის მსხვილ ორგანიზაციებთან, ეგრეთ წოდებულ პრემიულ ლიგის კომპანიებთან, როგორიც შეიძლება იყოს Pfizer-ი, PerkinElmer-ი და ბევრი სხვა. სამწუხაროდ მე კომერციული საიდუმლოებიდან გამომდინარე არ მაქვს ყველა კომპანიის დასახელების უფლება და ჩვენ აქტიურად ვთანამშრომლობთ მათთან, რადგანაც რომ დავეხმაროთ მათ დააჩქარონ წამლების თუ სხვადასხვა სამედიცინო ჯანდაცვის ტექნოლოგიური მიმართულებით მიღწევების ბაზარზე გამოტანა, რაც თავის მხრივ ხელს შეუწყობს ადამიანების ჯანმრთელობის უფრო სწრაფად გაუმჯობესებას, ვინც ამას საჭიროებს. რაც შეეხება AI-ის მიმართულებით, AI ეს არ არის სიახლე, პირველად 1952 წლიდან გამოჩნდა ის, როდესაც პირველი AI პროგრამა დაიწერა ინგლისში და შემდეგ უცებ აღმოჩნდა იმავე წელს, რომ ეს არის ის საშუალება, რომელსაც აქვს ადამიანთან მსგავსება, ანუ უნარი აქვს, რომ შეისწავლოს და შეიმეცნოს რაღაცა, თუ მას სწორად ვატრენინგებთ და სწორ ინფორმაციას ვაძლევთ. თუმცა განსაკუთრებული ბუმი ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით გამოჩნდა ბოლო წლებში, როდესაც შეიქმნა ეგრეთ წოდებული ChatGPT იყო რაღაც ესეთი მარკეტინგული ყველაზე დიდი ის, რომ ყველამ თვალები გაახილა, თუმცა ჩვენ გარკვეულწილად ამას მუდმივად ვიყენებდით მარკეტინგში, იყენებდნენ ბაზრის კვლევისთვის, როდესაც თუნდაც Facebook-ი რაღაცას ჩვენს საძიებო სისტემაში უცებ მიხვდება და ნახულობს ის ჩვენ გვთავაზობს სხვადასხვა პროდუქტებს. და აი ამ ბუმის საფუძველზე ჩვენმა კლიენტებმაც განსაკუთრებული ინტერესი გამოიჩინეს, რომ შეექმნათ ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით სხვადასხვა პროგრამები და დაენერგათ მათ სფეროში. აქ ორი საფრთხე იყო გარკვეულწილად, ჩემთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფრთხე არის ის, რომ სამწუხაროდ კომპანიების დიდ ნაწილს, არა მხოლოდ ჩვენს კლიენტებს, არამედ მსოფლიო მასშტაბით აქვთ სურვილი, რომ ხელოვნური ინტელექტი გამოიყენონ ისეთი პროფესიების ჩასანაცვლებლად, როგორიც არის მაგალითად ადამიანური რესურსების მართვა, რეკრუტინგი და ეს გარკვეულწილად პრობლემას უქმნის დასაქმებას, იმიტომ რომ ადამიანები შეიძლება დარჩნენ, კი ბატონო, სამუშაოს გარეშე. თუმცა მეორე მხრივ არის ჩვენ სფეროში დადებითი არის ის, რომ ამას იყენებენ იმისთვის, რომ. შეიმეცნონ რაც შეიძლება და სწრაფად მოხდეს სხვადასხვა კვლევები, სწორად და ადეკვატურად მოახდინონ ანალიზი, მონაცემთა ბაზების გამოყენება, მონაცემთა მეცნიერების გამოყენება, კრიტიკული ანალიზის გამოყენება იმისთვის, რომ სწორი ჯანდაცვის გადაწყვეტილებები მიიღონ. ჩვენ შემთხვევაში თვითონ კომპანიაში, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი თანამშრომლები თავად არიან გარკვეულწილად და მე მიხარია აღვნიშნო ის, რომ ჩვენ გვყავს ერთ-ერთი წამყვანი არის ზუსტად ხელოვნური ანუ მანქანური სწავლების პროფესიონალი და ის არის გოგონა, საკმაოდ ახალგაზრდა, 25 წლის გოგონა, რომელიც ასევე BTU-ში ასწავლის და ცდილობს, რომ თავისი ცოდნა სხვა ქალბატონებსაც გადაცეს და არა მხოლოდ. და რადგანაც ჩვენთან თავად იქმნება მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები, ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას ვანიჭებთ ასევე იმ ეთიკურ ნორმებს, რაც აუცილებელია ამ გადაწყვეტილებების შექმნაში. ზუსტად აქ ჩაგეკითხებით, იმიტომ რომ ხშირია ხოლმე კომენტარები იმასთან დაკავშირებით, რომ აი ვთქვათ, იგივე ChatGPT იყენებს ინფორმაციას ინტერნეტიდან, ამას ამუშავებს და ხშირ შემთხვევაში ეს ინფორმაცია არის მიკერძოებული გენდერულ ჭრილში. აი როგორ მართავთ რისკებს ამასთან დაკავშირებით, რომ ვთქვათ, გენდერული თანასწორობის მიღწევას შევუწყოთ ხელი და აი ეს გამოწვევები? სამწუხაროდ ჩვენ ვერ გავაკონტროლებთ იმას, თუ რა მონაცემებს წვდიან, როგორც ვიცით, ხელოვნური ინტელექტი სწავლობს ზუსტად ადამიანისგან, ის თვითნაბადი არ არის, შექმნა ადამიანმა, აწვდის ინფორმაციას და შემდეგ ამ მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე ვითარდება ის. ჩვენს კომპანიაში იმ შიდა ალგორითმებს, რომელსაც ვიყენებთ მის შესაქმნელად, პროგრამულ შესაქმნელად, ასევე ვცდილობთ, რომ ნაკლები იყოს ალგორითმული მიკერძოება, ეგრეთ წოდებული, ნაკლები იყოს მონაცემთა მიკერძოება. შესაბამისად, ყველა მონაცემს, რასაც ვაწვდით შექმნის პროცესში ხელოვნური ინტელექტის მოდელებს, ვცდილობთ, რომ იყოს სეგრეგირებული, ვცდილობთ, რომ იყოს ბალანსირებული, ზუსტად იყოს მიწოდებული ეს ინფორმაცია. რა თქმა უნდა, არს შემთხვევები აუცილებელია, რომ იყოს სამართლიანი ჯანდაცვის მიმართულებით, მაგალითად ისე, რომ გათვალისწინებული იყოს, მაგალითად დიაგნოზის დასმის დროს გათვალისწინებული იყოს თუ როგორ გამოიხატება სხვადასხვა სახით სიმპტომურად მამაკაცებში და ქალბატონებში ერთი და იგივე დაავადება და არ იყოს ეს აგებული მხოლოდ და მხოლოდ მამაკაცების მონაცემებზე ან თუნდაც პირიქით, რომ ეს გენდერული ბალანსი იყოს დაცული. ასევე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყველა თანამშრომელს და ვქმნით უკვე შიგნით იქნება სპეციალური ტრენინგ პროგრამები. გარდა იმისა, რომ ვცდილობთ, რომ შევიმუშაოთ ეხლა მარტივი და ადაპტირებული პროგრამა, რომელიც იქნება გარეშე მომხმარებლებისთვის და დაეხმარება მათ სწორად გამოიყენონ ხელოვნური ინტელექტი, იმიტომ რომ მსოფლიო მასშტაბით უკვე იქმნება უმაღლეს სასწავლებლებში სამაგისტრო პროგრამებიც კი, რომლებიც ასწავლიან ხელოვნური ინტელექტის გამოყენებას. ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოშიც ნაბიჯების გადადგმა. ერთ რამეს ჩავეგმე, სამწუხაროდ ხელოვნური ინტელექტის სფეროში ცალკე დასაქმება ქალბატონების კიდევ უფრო ნაკლებ პროცენტულია, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის სრულად ტექნიკური, ეს არ არის მაგალითად Python-ი ან რომელიმე სხვა მიმართულება პროგრამული უზრუნველყოფის, რომ ანუ დეველოპერებისთვის მარტივად ასათვისებელი გახდეს. ეს საჭიროებს სიღრმისეულ მათემატიკურ ცოდნას, რომ იყო მანქანური სწავლების პროფესიონალი და შესაბამისად ჩვენს ქვეყანაში ნამდვილად STEM-ის მიმართულებით ქალბატონების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად. ანა, ისევ თქვენთან გადმოვალ, მოკლედ რომ მოგვიყვეთ UNDP-ს პროგრამებთან დაკავშირებით, ვიცი რომ იყენებთ ხელოვნურ ინტელექტს, მათ შორის ქალთა მიმართ ძალადობის პრევენციის და შემდეგ აღმოჩენის და მიმართულებით, აღმოფხვრვის მიმართულებით. ხო, ცოტა უფრო მეტი რომ მოგვიყვეთ, ოღონდ მოკლედ. აუცილებლად, ვეცდები მოკლედ და თან სიღრმისეულად. მაგრამ დავიწყებ იმით, რომ დღეს საქართველოში კვლავ ეუბნებიან გოგოებს, რომ მათ ბიჭის ტვინი აქვთ. და ასევე მე გამიგია, ჩემთვის მოუყოლიათ ესეთი მაგალითი, რომ მასწავლებელი გოგოებს ნაკლებად რთულ ამოცანებს აძლევს მათემატიკაში და ალგებრაში, იმიტომ რომ მან გადაუწყვიტა, რომ ეს გოგოს საქმე არ არის. ანუ აქედან იწყება ზუსტად ის გამოუსწორებელი შედეგი, რომელსაც მერე ვიღებთ ბოლოში, იმ თვალსაზრისით, რომ გოგოებს აქვთ შეიძლება ჰქონდეთ ნაკლები თვითშეფასება, ნაკლები არჩევანის შესაძლებლობა ამ მიმართულებით და მით უმეტეს მაშინ, როდესაც დღეს ბაზარი საკმაოდ ისეთი მოთხოვნადია და მაღალანაზღაურებადიც კი ამ მიმართულებით, ვიღებთ იმას, რომ ქალები ისევ რჩებიან დაბალ ანაზღაურებად პოზიციებზე, ხო? აი UNDP პროგრამაზე რომ უნდა დავასრულოთ. როგორც მოგეხსენებათ, UNDP და გაეროს განვითარების პროგრამა ზოგადად ჩვენთვის ნამდვილად რჩება ისევ ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტულად გენდერული თანასწორობის მიღწევა და ქალთა გაძლიერება. განსაკუთრებით ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობაზე, როცა ვმუშაობთ და ვსაუბრობთ, აქ ახალი ტენდენცია და გამოწვევა წამოვიდა ტექნოლოგიებით გამიპირებული გენდერული ნიშნით ძალადობის სახით. და ეს იყო ჩვენთვის სიახლე, რომელსაც სჭირდებოდა შესაბამისი რეაგირება, იდენტიფიცირება და გარკვეული პრევენციული გზების დაგეგმვა.. შესაბამისად, შარშან მოგვეცა ესეთი უნიკალური შესაძლებლობა კორეის მთავრობის მხარდაჭერით განვახორციელეთ პროექტი, რომელიც მიზნად ისახავდა მედია მონიტორინგს. ონლაინ სივრცეში მედია მონიტორინგის, ესე ვთქვათ, მონიტორინგის ხელსაწყო შევქმნით, e-monitor Plus-ზე არის საუბარი, რომელიც დაგვეხმარა მოგვეხდინა იდენტიფიცირება სოციალურ მედიაში ჰომოფობიური, მათ შორის პოლიტიკური სექსიზმის, სიძულვილის ენის, მიზოგინიური ენის გამოყენებასთან დაკავშირებით, ვაგროვებთ ამ მონაცემებს და შემდეგ უკვე ეს შესაძლებლობას გვაძლევს, ახლა როცა მასშტაბი ვიცით, ბევრად მარტივია მისი ანალიზი და შესაბამისი რეკომენდაციების დაგეგმვა და განხორციელება. შემდეგ როგორ გამოიყენებთ ამ ინფორმაციას? ამ ინფორმაციის გამოყენების უნიკალური, მე ვიტყოდი, შესაძლებლობა არის ის, რომ ასევე ვმუშაობთ ჩატ-ბოტზე. სხვათა შორის აქვე მინდა ვთქვა, რომ ქართული ენის დასწავლა საკმაოდ რთული აღმოჩნდა ჩატბოტისთვის მაგრამ უნიკალური იმ მხრივაც არის, რომ როგორც ინგლისურ, ასევე ქართულ ენაზე გაწუდის ინფორმაციას და მას შეუძლია კონკრეტული, თუ ვთქვათ, პოტენციური ძალადობის მსხვერპლი გენდერული ნიშნით, cyber, ანუ კიბერ, ესე ვთქვათ, ძალადობის ან deepfake-ის მათ შორის, ხო, როდესაც ხდება ადამიანის ვიზუალის და ხმის მანიპულაცია და შეცვლა და რომელიც არ შეესაბამება სიმართლეს და რომელიც ძირითადად და უმეტესწილად გამოყენებულია ქალი პოლიტიკოსების და საჯაროდ აქტიური ქალების და მათ შორის აქტივისტების მიმართ. ეს ერთ-ერთი ბრძოლის იარაღია გენდერულ დეзинფორმაციასთან ერთად, ხო? იძლევა შესაძლებლობას, რომ კონკრეტული, ესე ვთქვათ, შემთხვევა დააიდენტიფიციროს, მას დაარქვას, თუ რა ფორმის ძალადობის ფორმაა ეს, გენდერული ნიშნის ძალადობის ფორმაა ეს და შესაბამისად შემდეგ უკვე გადაამისამართოს პოტენციურ ორგანიზაციასთან, რომელიც მსხვერპლს დაეხმარება ამასთან გამკლავებაში და ეს მგონია რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, მით უმეტეს ონლაინ სივრცეში, როდესაც ძალიან ბევრი შემთხვევა ხდება, რომელიც არ ვიცით რეალურად, არ ვიცით მათი რაოდენობა, არ ვიცით რა მსვლელობა მიეცა ამ საქმეებს, არ ვიცით როგორ ირეაგირა შესაბამისმა ორგანიზაციებმა და უწყებებმა და ამ შემთხვევაში ერთის მხრივ გვექნება მონაცემები და მეორეს მხრივ გვექნება უკვე იდენტიფიცირებადი, ესე ვთქვათ, ქეისები და ნამცოცხალი ადამიანები, რომლებიც ამაზე ხმამაღლა ისაუბრებენ. ძალიან საინტერესო განვითარებები არის და დარწმუნებული ვარ, რომ ხელოვნური ინტელექტი ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვან როლს ითამაშებს გენდერული თანასწორობის მიღწევაში და იმ გამოწვევების დაძლევაში, რაზეც ჩვენ დღეს ვისაუბრეთ. დიდი მადლობა, ანა, ქეთი, იმისთვის, რომ დღეს ჩვენს გადაცემას სტუმრობდით. კიდევ გვექნება შესაძლებლობა, რომ უფრო დეტალურად გავშალოთ ეს თემა, ნამდვილად ბევრი არის სალაპარაკო. ჩვენ კი დღევანდელი რუბრიკა ამით დავასრულეთ, მომდევნო სამშაბათს შეგხვდებით.